მიმდინარე სპეცოპერაციას ეხმა ურევა პრემიერ-მინისტრიც ჩვენ მოვახერხეთ საქართველოს მოქალაქეების დაცვა აცხადებს ვანო მერაბიშვილი და ოპერაციის მონაწილეებს მადლობა სუხტის. მთავრობის ხელმძღვანელის განმარტებით ოპერაციის ძირითადი ნაწილი ამ დროისთვის უკვე დასრულებულია. ჩვენ მოვახერხეთ და უზრუნველყავით საქართველოს საზღვრების დაცვა, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა. Მე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს ყველა იმ თანამშრომლეს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღო ამ ოპერაციაში. Მე მინდა სამზიმარი გამოუცხადო ყველა გარდაცვლილი ოჯახს და მინდა ვთქვა, რომ მათი ოჯახების ზრუნველობა არის, იყო და ყოველთვის იქნება ჩვენი მთავარი საზრუნავი. საქართველო არის სახელმწიფო, რომელიც უზრუნველყოფს საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოებას, სტაბილურობას და საქართველო არასოდეს არ დაუბრუნდება იმ დროს, როცა ის ვერ ეხერხებდა თავისი მთავარი პრინციპების დაცვას, მოქალაქეებისა და საზოგადოებაში უსაფრთხოების წესრიგის დაცვას.